ოზურგეთის შესასვლელში ვიმყოფებით და ამ ვიდეოს იმ დანიშნულებით ვწერ, რომ თქვენამდე მოვიტანო ამბავი იმის შესახებ, რომ ჯობია თქვენი წარმოება და საწყობები გადმოიტანოთ ოზურგეთში და არ გადაიხადოთ ძვირი ქალაქის გარე ან ქალაქთან ახლო ტერიტორიაში, იმიტომ რომ აქედან ერთ საათში ავტობანით იქნებით ბათუმში და მართლაც 20 დოლარად აქ შეგიძლიათ ნებისმიერი ზომის, ფორმისა და რელიეფის ნაკვეთი შეიძინოთ, 200 დოლარად კიდე საწყობი ააშენოთ და იმდენად მინიმალური დანახარჯი იქნება, რომ აი ამ მინიმალური დანახარჯით სამომავლოდ გექნებათ ქონება, რომელიც საკუთარ ღირებულებას აუცილებლად გაზრდის და ეს ტენდენცია ნამდვილად შეიმჩნევა. თუ დააკვირდებით, ჩემს უკან ეხა სახელოსნოა, სამრეცხაო, ამის უკან ორი საწყობია და ამ ტერიტორიაზე მოკლედ საწყობები უკვე აქტიურად განვითარდა, ესე ვთქვათ. ასე რომ ეს შესაძლებლობა აუცილებლად უნდა გამოიყენოთ მანამდე, სანამ იაფია ჯერ კიდე, თორე ოზურგეთი ეგეთი ხელწამოსაკრავი აღარ იქნება მალე და აქაც რო 50 და 100 დოლარი გახდება კვადრატი, მერე უკვე წუწუნს აზრი აღარ ექნება. დროულად უნდა იმოქმედოთ, თორე აქაც რო ამოვა ნექსტი და კორპუსს ააშენებს, მერე საწყობს კი არა, ტუალეტის ადგილსაც ვეღარ იყიდით დამიჯერეთ.